იღუმენი ნიკონი, სინანული. მომიტევეთ, რომ დიდხანს ვერ მოგწერეთ. ჩვენსკენ ახალი არაფერი. კოზელსკში მეპატიჟებიან, მაგრამ მე მიზეზთა და მიზეზთა გამო უარი შეუთვალე და რაც მთავარია, ამაში ღვთისნებას ვერ ვხედავ. საკუთარი მეს შეცნობა ყველაზე ღრმა რამაა კაცის სულში და შესაძლოა ეს იყოს სულის მიერ საკუთარი თავის შეცნობა. ამიტომ ყველაფერი, რაც უშუალოდ მესთანაა დაკავშირებული, ამ სფეროს მიეკუთვნება პირველ ყოვლისა ცუდმედიდობა, ამპარტავნება და სხვა დანარჩენი. ყველაზე ძნელად აღმოსაჩენიცაა და შესაცნობიც. ძნელია ყველაფერი, რაც აკნინებს ჩვენ მესს. ადამიანების თვალში მეტიც საკუთარი თავისა და ღვთის წინაშეც კი. ამიტომ არსებობს საფრთხე იმისა, რომ ლოცვის დროსაც კი არ ვიყოთ გულახდილნი ღვთის წინაშე და ბევრი რამ ბუჩქებში დავმალოთ. როგორც ეს ადამმა გააკეთა ცოდვით დაცემის შემდეგ. ესე იგი, ცნობიერების მიღმა გავაძევოთ და ზემოდან თავის მართლების ნაგავი წავაყაროთ. ეს ძალიან სახიფათოა და რაც მთავარია, სრულიად ვერ აღწევს მიზანს, რამე თუ უფალმა მაინც ყველაფერი იცის და იცის მანამდეც კი, ვიდრე ჩვენ რაიმე უჯეროს ჩავიდენდეთ. ლოცვისას მთლიანად უნდა გავაშიშვლოთ თავი ღვთის წინაშე და შევინანოთ. ვევედროთ მას შენდობას და ჩვენი სნეულის სულის განკურნებას. უფალი შეგეწიოთ და გაკურთხოთ, შემინდეთ. 1959 წლის 23 სექტემბერი.